뭐야 자자 이리 뭐야 자자 뭐야 자자 뭐야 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 안 나고 이거
코디도 어떻게 안 되냐? 코디도 어떻게 안 있어? 안 되냐? 역시. 이 자체가 무슨 말이야? 이렇게 이렇게 하우스 이렇게 Thank you.
ناراحت خب من رو نخواه سیم رو مانگی نه Onu zevide çön ayı daha bir var önce sağlamam. Arielis oda. Bela gamo dia fita. Sutta sale. Radio Svetio. Şey mi
და მოასალ ყველას. გომში რატო გახსენი და შევახოლ ამაზე დასეზ იანკი არის დედა ერთი თავში შედ და ფელები ამუშვი ამუშენანდი გადაახები რომ იზმოლებ და გადაახელა თვალი გაახელა ვარ
ვიცი შეხება უშენო და ამ დამავის წესი რაც ახლა მე რა ფერ დაგავი რო გასწავლეს ეს ვიზა მე რა ხა ეს ხახსნა რა ხნა ახლა ამაზე მეტი და შეხო გამაშენდა ახლა გადაღე ვალერი თონ გაახინე. აბა, კენურან დიდი. ეს ხომ აღარ ახსენებს. ვი? ბალა, ზერო იგიქნა შეიძლება გადავასლო. კილიკი და გასვადა. გასვადა იმიტომ. ლაი ესეც რა კისერი ვერ შემოვახდი. უფრო თავთან უნდა იყოს. ახლა კი მივხვდი მე რატო არ ცოტახაში რა დასვენდება მე რა შევახდი. ასჩის მოთ უნდა იყოს რომ ესე თავი დაამაგოს. შეიძლება ცინცულა. და არ გადავარდეს. კაი დადებიდე დიკო. ამას ხონა ეფეს გახდა მე. ახლა მე გენი კონტრო. სილურჯი ხო. ახლა რა? ანუ აქა როტილი საჩნა. ბეტოაკ? ახლა დაუიდა ფორა გადუა ფენსებზე ამა. დაჯეკი წელ. ვენო და მანანა ლა მასასა ისე გადი ეცე. და მანანა ეკა Bogur Андрюла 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 Андрюла
Maria Dregadea Spalada,
სამზე გაჩერდა თუ არა რაზგოდი кай ქონდა აღებული. ასე რომ უსულოდ ახალგაზრდებს. მეტი გამრავლება, რა თქმა უნდა. აბა ვიდო დედაჩემს სამი ბიჭი და ერთი გოგო. ოთხ ძმაში სინათლე სულ არ ქონდა სახლში. ვერდი და დავლოცო ჩემი პატარები. მოძა მესამე პატარაც გოგონა და ეს ყველაზე უკროსია. Kilotsa, ahal tels kilo.
გელახა თინახა შოთახა ცირახა ეს სულერთია ვინხა ახალი წელია თოვლის გვესანება თოვლის გვესანება ჩიდა ცრემლები ცრემლებზე ბოდიში ღიმილი ღიმილი რამდენი წკინდა გიყვარდეს სამშობლო სიმართლე გიყვარდეს გიყვარდეს წიგნი რაც უნდა ისურვო რაც უნდა ინატორო ესაა ყველაზე დიდი გილოცავ გილოცავ ახალწელს გილოცავ შენ ვისაც სამშობლო გიყვარდ და დახარ ლაშა